დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში სიამოვნებით წარმოგიდგენთ განთიადის სტუმარს, მწერალსა და მხატვარს მაკალ დოკონენს. ფილმშობისა მაკა, დიდი მადლობა კვლავ სტუმრობისთვის. მაყურებელმა იცის, რომ ტრადიციულად სამშაბათობით ჩვენ საუბრობთ საბავშვო ლიტერატურის შესახებ. წინა გადაცემებში ვისაუბრეთ იმის შესახებ, თუ როგორ გავხადოთ ბავშვისათვის კითხვა შემოქმედებით პროცესად, როგორ ვაქციოთ. დღეს კი გსურს ვისაუბროთ იმის თაობაზე, თუ როგორ ჩავრთოთ პატარა წიგნის ყიდვის პროცესში. ასევე დაგეგმილია რამდენიმე საახალწლო ღონისძიება წიგნთან დაკავშირებით. ამაზე გვინდა რომ ვისაუბროთ, მაკა. როგორ ჩავრთოთ ბავშვი წიგნის ყიდვის პროცესში? მოგესალმებით. მესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ნახარული ვარ, რომ კვლავ მოგვეცა შეხვედრის საშუალება. მართალია, ჩვენ წინა გადაცემებში ვისაუბრეთ ბავშვისთვის პირადი ბიბლიოთეკის შექმნის პროცესზე, ასევე როგორ გავხადოთ კითხვა, ვაქციოთ კითხვა შემოქმედებით პროცესად და ეს ჩვენი დღევანდელი გადაცემა, რუბრიკა იქნება აი ამ თემების ლოგიკური გაგრძელება. ანუ ჩვენ გადავალთ აი ესეთ თემაზე, როგორიც არის ბავშვის ჩართვა წიგნის კითხვის პროცესში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია, ვინაიდან ამ დროს ჩვენ ვიწყებთ უკვე მსჯელობას წიგნის შესახებ, მის შინაარსზე, ვარკვევთ ბავშვის გემოვნებას, მის დამოკიდებულებებს ლიტერატურულ გმირებთან და აი ამ პერიოდში ეს მნიშვნელოვანია საინტერესო ტრადიციების შემოხება. აი მაგალითად შევქნათ რაღაც უბის წიგნაკი, რომელშიც სასურველ საკით წიგნებს ჩამოვწერთ, ხო? და ამ შედგენის დროს გავითვალისწინებთ მაგალითად ამ სფეროში ჩვენთვის კომპეტენტური ადამიანების რეკომენდაციებს, როგორიც არის აი მაგალითად მასწავლებელი, ხო, რომელიც გვაწვდის კლასგარეშე საკითხავი ლიტერატურის სიას, აგრეთვე ტელევიზორში მოსმენელს თუნდაც ჩვენი რუბრიკა ამს გავსი გადაცემები. ასევე სოციალურ ქსელშიც ვრცელდება სხვადასხვა სიები და ასე შემდეგ. ამას არ აქვს ახლა კონკრეტული მნიშვნელობა და არც ჩვენ ვიძლევით რაღაც კონკრეტულად გაწერილ რეცეპტს, ხო, ჩვენ ვიძლევით რაღაც ზოგად რჩევებს. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის ესეთი ტრადიციის დანერგვა, როგორიც არის წიგნის მაღაზიაში ერთად წასვლა უფროსისა და ბავშვის. და აი ბავშვი იმუშავებს რაღაც კარგ ჩვევებს, ეჩვევა აი წიგნის ყიდვის წიგნის ყიდვასაც თავისი ესთეტიკა აქვს, ხო? და აი დავნერგოთ მაგალითად კვირაში ერთხელ წავიდა წიგნის მაღაზიაში ბავშვთან ერთად, ორ კვირაში ერთხელ, თვეში ერთხელ მაინც ან ვუთხრათ, რომ აი ამ წიგნის კითხვას რომ მორჩები, იმ დღესვე თუ არა, აი მეორე დღეს ახალ წიგს შევიძენ. ხო, ეს უკვე რაღაცა სტიმულიც არის, ხო? დაელოდება ახალს. თუმცა ისე არ უნდა მოხდეს, რომ 2-3 დღეში წასაკითხი ან ერთ კვირაში წასაკითხი წიგნი ერთი თვით გაწელოს, ხო? რაღაც ინტერესი უნდა გამოიწვიოს ამ წიგნმა, რა თქმა უნდა. Ну, წიგნის მაღაზიაში სიარულსაც აქვს, ხო, თავისი რაღაც იდუმალი პროცესი ამ წიგნის სტელაჟებს შორის დადიხარ. ბავშვი მიმბაძველია, გაკვირდება, ხო? გადმოიღებ წიგს, ათვალიერებ, მასთან ერთად ვჯელობ, შეიძლება სრულიად სხვა წიგნი შევიძინოთ, ხო? სულაც არ დაგვიგეგმოს, მაგრამ აი ეს სია თუ გვაქვს უბის წიგნაკი შევავსებთ და ну, რაღაც ეს ფინანსურადაც გამართლებულია, ხო, დაგეგმილი როდესაც აგაქვს წიგნების შესყიდვა. აგრეთვე აი ყველაფერი ეს რომ გამახორციელოთ, ამისთვის რაღაც კარგი საშუალება გვეძლევა ამ კვირაში. მოგახსენებთ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ 25, 26 და 27 დეკემბერს საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში გაიმართება წიგნის საახალწლო ფესტივალი. ეს ინფორმაცია აქტიურად ვრცელდება სოციალურ ქსელში და სხვათა შორის ისვამენ ხოლმე ხშირად შეკითხვას, რომელია ეს საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა. მოგახსენებთ, რომ ეს არის საჯარო ბიბლიოთეკა, ხო? და სწორედ ამ ბიბლიოთეკის მესამე კორპუსის საგამოფენო დარბაზში გაიმართება წიგნის საახალწლო ფესტივალი. და მარკეტ ფასდაკლებაც არის, მე მგონი, ხო? თვალსხები 50%. ამბობენ, სხვადასხვა გამოცემის სხვადასხვა ფასებს თავაზობს, სოციალურ ქსელში ვრცელდება კატალოგები, ამბობენ, რომ იქნება საგამოცემო ფასებში, ან უფრო დაბალ ფასებში წიგნები, მაგრამ მნიშვნელოვანია ის, რომ დაგეგმილი არის ღონისძიებები, სხვადასხვა წიგნის პრეზენტაციები, ასევე საჯარო ლექციები და პატარა ბავშვებისთვის მთელი რიგი გასართობი აქტივობები. ასე რომ ეს მშვენიერი სტიმულია და საშუალებას მიცემს დიდსა თუ პატარას მისთვის სასურველი წიგნით დაბრუნდეს სახლში და რაღაც ორიენტაციისთვის გამოადგენს. ბაკა 26, 27, 28? 25, 26, 27 დეკემბერი. დიახ, წიგნის საახალწლო ფესტივალი გაიმართება. და მაკა, კიდევ ერთი, ვიცი რომ საჯარო ლექციის წარდგები ამაზეც წიგნაში და ამაზეც რომ ისაუბრეთ. აი, ეს ამ წიგნებთან დაკავშირებით, ზუსტად როცა გადავალ, მადლობა ელენე. გადავიდეთ მაშინ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილზე, კი ბატონო. იცით, მინდა წარვადგინო გამოცემულობა ინტელექტის წიგნი. თქო ჩვენ ოპერატორს, რომ აჩვენოს ტელემაყურებელს. იცით, ეს გახლავთ ძალიან გამორჩეული და საინტერესო გამოცემა. ლევან ბოლქვაძის ზღაპარში მოხვედრილი ბიჭის ამბავი.
რეპრესირებული მწერლის, ხო? იცით, როდესაც ნაწარმოებს ქვია ზღაპარი, ეს სულაც არნიშნავს იმას, რომ პატარა ბავშვისთვის იწერება მაინდამაინც და ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საქმე წიგთან, რომელიც მოზარდებისთვის და მათი მშობლებისთვის არის დაწერილი. თავად ავტორს ძალიან საინტერესო ბიოგრაფია აქვს, მართალი ელენე, იგი რეპრესირებული იყო 21 წლის გახდა 1945 წელს, როდესაც 8 წლით გადაასახლეს ეგრეთ წოდებულ ლაგერში. 3 წელი მოუწია მას გადასახლებაში ყოფნა და სოლჟენიცინთან ერთად იჯდა ბანაკში. მისი ცხოვრება ნამდვილად არ გავდა ზღაპარს, მაგრამ მისი ნაამბობი, ამბავი ზღაპარივით გავს სინამდვილეს. აი ესეთი კარგი შეფასება. ეს კი აი რომ წავიკითხე, ასეთი შთაბეჭდილება დამრჩა. როგორია მისი მთავარი გმირი? კონსტანტინე ბიჭუნა, რომელსაც ყველა ჭაბუკას ეძახის. როგორია ეს გმირი? აი წიგნის ყდიდანაც კი ჩანს, ძალიან უყვარს კითხვა. ის წიგნებით გარემოცულ სამყაროში ცხოვრობს და ბაბუას ერთ დროს ქალაქში ჰქონდა წიგნის სავაჭრო და ამიტომ სხვენის სავსეა უამრავი გამოცემით იქნება ეს წიგნები თუ ჟურნალები. ბიჭი დღედაღამ კითხულობს. უშლიან კიდეც კითხავს, ბაბუა ზოგჯერ ამბობს, რომ დავკეტავ საერთოდ ამ სხვენს და ზემოთ არ აუშვებო. როგორია მკითხველი ბავშვი საერთოდ? Ну, რა თქმა უნდა, ის უამრავ ინფორმაციას იღებს წიგნიდან. მისთვის საინტერესო უამრავ კითხვაზე იღებს პასუხს და რაც მთავარია, გააჩნია ძალიან კარგი წარმოსახვის უნარი. ამიტომ, როდესაც აი ამ ზღაპარს კითხულობთ, უცებ აივსება თითქოს ეს გვერდები ამბებით, მაგრამ დრო ისე სწრაფად გავა თვალის დახამხამებაში, რომ ამ პატარა ბიჭუნას თოქზე გაფენილი შარვალი გაშრობასაც ვერ ასწრებს. თითქოს ბუნებრივად გვიჩნდება კითხვა კითხულს, რომ მართლა მოხდა ეს ამბავი თუ ამ ბავშვის წარმოსახვის შედეგი იყო. თუმცა წიგნის ბოლოში გასულები ხვდებით, რომ მთავარი ამ კითხვაზე პასუხის გაცემა არ არის. მთავარი გახნევლავთ დასკვნა, რომელსაც ზღაპარში მოხვედრილი ბიჭი აკეთებს და ის ამბობს, რომ ამ უსასრულო დედამიწაზე ადამიანებს ერთი საერთო ადამიანის სულებს ერთი საერთო სიკეთე აერთიანებს და აკავშირებს. ეხლა აქ აღწერილი არის ამ წიგნში უამრავი საინტერესო ქალაქი. სხვათა შორის, იცით, პარალელების გავლება შეიძლება, აი მეფე ჩიგიდის სამეფო აღწერილი და ეს არის ნათელი მაგალითი, როგორი ავტორიტარული რეჟიმი სახელმწიფოში. დრო არის გაჩერებული ამ სამეფოში. დრო ყავს დატყვევებული ფაქტობრივად მეფეს და დრო განასახიერებს სიმბოლურად ადამიანის სულს. ადამიანებიც არიან აი გაყინულები ერთ ადგილას და დატყვევებულები და თუ დრო წავა, ამოძრავდება ეს ბაზელის ჯადოსნური კურანტები, ოდესმე თუ ამოძრავდება, ადამიანებიც გაიღვიძებენ, რა თქმა უნდა. Ну ეს როგორ მოხდება, რა თქმა უნდა, მკითხველი ნახავს, მაგრამ ერთი პატარა მომენტი მინდა აი განვიხილო, რომ შეგვექვნა ზოგადი წარმოდგენა ამ წიგზე. ესე იგი, მეფე ჩიგიდის სამეფოში ადამიანებს დილით სახლიდან გამოსვლა ეშინიათ, იმიტომ რომ არ იციან რა ჩაიცვას, რომელ სეზონს გამოაცხადებს მეფე, როგორი ამინდი იქნება დღეს და ქუჩაში კიდე პოლიციელები დადიან, რომ ჩაიწერონ, ვინ როგორ იქცევა, ჩასაფრებულები არიან. შეუძლია მეფე ჩიგიდმა თქვას ერთ მზიან გაჩეხჩახებულ დღეს, რომ დღეს არის დეკემბერი და მაშინ რას როგორ მოიქცევიან ადამიანები? დაანთებენ ბუხარს სახლებში, დაიწყებენ სახურავების გადათოვლას, შეიმუსებიან ქურქში, ციგურებით დასრიალებენ, გუნდაობენ და ქუჩაში ნაცარსაც ყრიან. გავრცელდება ხოლმე ხმა, რომ ერთ მეფის დობით აღჭურულ ქალბატონს თავში ლოლუა დაეცა, იქვე გარდაიცვალა და მეფე მისი დაკრძალვის ხარჯები სახელმწიფოს დააკისრა. ეხლა დადის თან პოლიცია ქუჩაში და აკვირდება ადამიანებს, აბა მართლა ჯერათ, რომ ქუჩაში არის დეკემბერი? იჩენენ თუ არა სათანადო მონდომებას? აცრიათ თუ არა თბილად და ასე შემდეგ. ამის გამო დააპატიმრეს, ბუნებრივია. ხო, რეპრესირებული ამიტომაც არის. ეს შემდეგ დაწერა ხა ეს იყო 21. აა, შემდეგ დაწერა. ხო. და რა არის, იცით, ამ ადამიანებს ხო ამოწმებენ და თუ ვინმე არასათანადოდ მოიქცა, არასათანადო მონდომება გამოიჩინა, დააპატიმრებენ, მაგრამ ვინც ძალიან გამოიჩენს თავს, პირიქით ასაჩუქრებენ. ხა როგორ უნდა გამოიჩინო თავს? ამის სხვას დაასმევს თქო, ერთი არ ერთი მეტყვი იტყვის, რომ ხელი მომეყინაო. ამ ფაქტს დაადასტურებს პოლიცია და ექიმი და რახან საბუთი არსებობს, წარადგენენ მეფესთან და ის მას მეორე ხარისხის ორდენით დაასაჩუქრებს. ხო, ესეთი პარადოქსულია, იცით, სხვათა შორის აი მსოფლიოში არის ესეთი ცნობილი მწერალი, ხო, ჯორჯ ორუელი და მისი ნაწარმოებები, ცხოველების ფერმა და 1984, ხო?
ეს არის მსგავსი თემები. არანაკლებად არაფრით არ ჩამოვარდება ლევან ბოლქვაძე. ეს გამახსენდა ისე როგორც აი ამ ნაწარმოებს უბრალოდ სამწუხაროა რომ ჩვენ არ ვიცნობთ და სათანადო პატივს არ მივაგებთ, იმიტომ რომ ჯერ ის რომ ტექსტი მაღალმხატვრულ დონეზეა. ფაბულა არის არაჩვეულებრივი, აი ნამდვილი ზღაპარს რაც მოთხოვება, გამართული ფაბულა აქვს ამ ტექსტს. Და კიდევ არის ძალიან საინტერესო პერსონაჟი, პირველი მინისტრი, რომელსაც ძალიან უყვარს მათემატიკური გამოთვლები და ცდილობს ყველაფერი არითმეტიკულ ფორმულებზე დაიყვანოს და მაგალითად ადამიანს თუ შეამცირებს, ამას ეწოდება შეკვეცა. თუ დააწინაურებს პირიქი, ამას ქვია ხარისხში აყვანა. თუ დაამცროს, ფესვის ამოღება ეწოდება. თუ მაგალითად ადამიანის სახელმწიფო ინტერესებს შეუწინააღმდეგა, ნულზე დაიყვანეთო იტყვის და აი ესეთი მათემატიკური მიდგომები აქვს. ახლა ჩვენ ვთქვით რომ საათი თუ ამოძრავდა ადამიანებს ეშველება, მაგრამ მანამდე არსებობს ესეთი პერსონაჟი პროფესორი კომპოტინი, რომელიც ცდილობს რომ ადამიანის სულიერი განსაზღვრების მეცნიერული გეგმა შეიმუშაოს და ეს ძალიან ესეთი სასაცილო მომენტებია, როგორც ცდილობენ რომ ადამიანები გააჯანსაღონ სულიერად. თვითონ სამეფოში ძალიან ცუდად არის საქმე, ყვავილები არ ყვავის, ტორტის ბისკვიტი არ ამოდის და ეს იმიტომ რომ რუსია საქმე პროფესორმა კომპოტინმა გამოთვალა რომ სიკეთის კოეფიციენტი რომელსაც ჰუმან ინდექსს უწოდებენ არის ძალიან დაბალი და ზოგჯერ ისე ეცემა სასახლეში ეს ჰუმან ინდექსი ნულზე დადის და სასწრაფოდ ობლებს მოიყვანენ, ძალით აჭმენენ და ამ ინდექსი ერთი ქულით მაინც აიციოს და მერე გაყრიან ხოლმე სასახლეში. ასეთი ეს მოვყევი ერთ თავში ნამბობი ამბები და საერთოდ აი საინტერესო პარალელებია ჯორჯ ორველთან მიმართებით, აი ზუსტად როგორ ხდებოდა ტვინების გამორეცხვა და ზომბირება ადამიანების. ხო და არის კიდეც აქა ის ზუსტად ტვინების გამორეცხვაზე, მაგალითად მეფე რო შეატყობს ვა ეს კომპოტინი ყველაზე ჭკვიანია, მაშინვე სულელად გიჟად გამოაცხადებენ ოფიციალურად და მის ბარათებს ეგრევე არქივში აგზავნიან და ნუ ესეთი ანალოგიური მიმდგომებია. სხვათაშორის ძალიან ბევრი არის აი მისი ბიოგრაფიიდან მომენტები აქვს და დასაწყისში ზღაპარი რო იწყება, იცით რას ამბობს, კითხოს მიმართავს და ეუბნება მე თქვენო მოგითხრობთ 12 წლის ბიჭუნას შესახებ. შესაძლოა მკითხველმა იფიქროს რომ 12 წლის ბიჭი სულაც არ არის პატარა, მაგრამ როცა გიამბობთ რა გადახდა თავს, მიხვდებით რომ ამისთვის ის ჯერაც არ იყო მზადო და თითქოს აი პარალელს ვალელებთ ამ მომენტში 21 წლის მართლაც ახლა რა არის წარმოიდგინეს ის იყო 21 წლის და რეპრესირებული ხო აი ბანაკში იყო გაგზავნილი და ეს თითქოს აი მისი გულის ტკივილია ხო ანუ რაც მას გადახდა ანუ მე დაწერა მან ეს ციგნი რა თქმა და როგორ გაგზავნა საერთოდ მისი შემოქმედებით იქსა შემდეგ ის იყო ფილოლოგი განათლებით ეს მისი ერთადერთი ციგნია არ დაუწერია მე ეს ციგნი ახალგაზრდა ასაკში გარდაიცვალა არა არა 1986 წელს გარდაიცვალა ეს წერალი და აბა ახლა ხალხს უკვე 20 რამდენი წლის წინ კი და მეტი ციგნი არ დაუწერია ეს ერთადერთი ციგნი დაგხშა მაგრამ ამას ასაც შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა ჩვენ ბევრი მსგავსი პრეცედენტი ხო რაოდენობა ხარისხის შემთხვევაში ნამდვილად არა და ელენე მე აღარ გავაგრძელებ რა თქმა უნდა სიტყვა შენახსენე ეს საჯარო ლექცია ლექცია ცოტა ხმამაღალი ნათქვამია ჩვენ მე მიმართავე ჩვენ ტელემაყურებელს და ვეტყვი რომ ესე იგი 25 დეკემბერს 15 საათზე, ჩავხედებ მაინც დროს რო არ შემეშალოს, 15 საათზე მე უფრო დეტალურად ვისაუბრებ ამ წიგნის შესახებ, წიგნის სახალხო წიგნის ფესტივალის ფარგლებში, მადლობა მინდა გადავხვადო გამომცემლობა ინტელექტს, რომ ამის საშუალება მომცა, მინაიდან მართლა ძალიან სხვა მასალაა და აი როგორც პირდებიან ლევან ბოლქვაძის ოჯახის წევრებიც იქნებიან ამ ლექციაზე დაგვესწრებიან და მიმართავ ტელემაყურებელს, რომ თუ დააინტერესებს ეს წიგნი, მოვიდეს და მოისმინოს ეს ლექცია და გარდა იმისა, რომ ჩვენ მოგვისმენს, მას შეიძლება მაგალითად გვესაუბროს კიდეც, ხო? გაგვიზიაროს მისი შტაბეჭდილება თუნდაც ჩვენ რუბრიკაზე, რა შემოთავაზებები აქვს, რა შეკითხვები, რას გვირჩევს, რომცა ჩვენ გავითვალისწინებთ, დავუშვათ მომავალი წლიდან გადაცემებს. ჩვენ შეიძლება ხომ რომ დავესწროთ? თქვენ უნდა დაიხსნით გეპატიშები. დიდი მადლობა, მაკასიამოვნებით. ძალიან გამიხარდება თუ მოხვდეთ. ამ მეორე წიგნის შესახებ ეს გახლავთ ჩარლზ დიკენსის საშობაო სიმღერა. მე რა თქმა უნდა დღეს არ ვისაუბრებ, შემდეგ გადაცემაში უფრო დეტალურად განვიხილავ, ვინაიდან აქ ესეთი ძალიან საინტერესო იდეებია. უბრალოდ კიდევ ვიტყვი, რომ აი 26-ში, 26-ში 26 დეკემბერს 14 საათზე და 30 წუთზე სამის ნახევარზე ჩვენ ასევე გამომცემლობა პეგასი მთავაზობს რომ ვისაუბრო ამ წიგნის მთარგმნელთან გიორგი კაკაბაძესთან ერთად ამ არაჩვეულებრივ წიგნზე, ასევე გეპატიჟებით მობრძანდით და დიდი მადლობა ჩემო კარგო. მანამდე მოდი ჩვენი საუბრის ასე ვთქვათ ძირითად თემას რო დაუბრუნდეთ, ანუ რითიც დავიწყეთ ჩვენ საუბარი, რომ აი ამ კულტურას და ესთეტიკას წიგნის ყიდვას რაღაცა ერთგვარად
კარგი გაგებით რიტუალს მივაჩვიოთ ბავშვები. აი ხო არის ეგეთი შემთხვევა, თქვა თან შეიძლება იყოს, რომ ბავშვი გთხოვს ამ დროს უყიდო ისეთი წიგნი, რომელიც თქვა მის ასაკს არ შესაბამება, თქვა თან არის ქვემოთ ან პირიქით ზემოთ. აი ამ შემთხვევაში, ანუ რატო ხომ ვიცი ამ შეკითხვას, ეს ხო ძალიან ისეთი ინტიმური და ფაქიზი პროცესია, რომ საერთოდ არ განაცხადოს. აი როგორ მიუთქეთ რაღაცნაირად, როგორ აუხსნათ, რომ ამის ყიდოს, ჯობია თქვა ის ვიყიდოთ, რაც მას უფრო გამოადგება. კი ბატონო, ეს ასაკობრივ შესაბამას წიგნის კიდევ არაუშავს. მთავარი გემო წიგნი იყოს და კარგი იყოს. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჯობია დავკვეთო ბავშვისნებას. ვუყიდოთ, ხო, თუ ვერ გაიგო, შემოვდებთ ამ თაროზე და მომავალში მაინც წაიკითხავს და ის ბიბლიოთეკას მაინც შერჩება. მაგრამ, ხა, თუ ვიცით, რომ ეს წიგნი არ არის ისეთი, ზოგჯერ ძალიან კარგი გაფორმებული წიგნები გვხვდება, მაგრამ ვიცით, რომ ეს არ არის ის, რაც ჩვენ გსურს, ხო? და ამ შემთხვევაში თვალი უფრო ამ შემთხვევაში უნდა ვეცადოთ, რომ დავიყოლიოთ მაინც, ხო, ბავშვი, არ შევიძინოთ ასეთი წიგნი, რა თუნდა, ხო? აი სწორედ აი ეს წინა პირობები რაც არის, რომ აი წიგნის თარო გვაქვს, ჩართული ვართ აქტიურად კითხვის პროცესში. უკვე ჩვენ მის თვალში გვაქცევს ავტორიტეტებად, ხო? და აი იცის, რომ ჩვენ ყოველთვის საუკეთესო წიგნებს ურჩევთ, საუკეთესო ამბებს უყვებოდით, კარგ ზღაპრებს უყვებოდით და ამ შემთხვევაში დაგუჯებს, ხა, თუ კონტაქტი უკვე დამყარებულია, რა თქმა უნდა, უფრო დაყვება ბავშვი ჩვენს ნებას და ანუ ან ვეტყვით, აი ეს თუნდაც ის ტრადიცია რო ახსენეთ, აი უბის წიგნები სადაც სია გვაქვს, ვეტყვით, მოდი აი სიაში ჩავწეროთ და მომავალში შევიძინოთ. აი სხვა შორის გიორგი, შენ რა ამბობ, ხო, აი ესთეტიკა, აი წიგთან დამოკიდებულება, ყველა ასპექტში აქვს თავისი ესთეტიკა, ხა უცებ გამახსენ და ესეთი რა. აი მაგალითად, ჩვენ გვყავს ტრადიციულად წიგნის მჩუქნელი სტუმრები. ხო არსებობს ეს? მე მაგალითად, ჩემ მე მიყვარს, როდესაც ჩუქნი წიგს და მე ძალიან მიხარია როცა წიგში. ეხლა ამ პროცესს რომ დაუკვირდები საკუთარ თავში, როგორი რუდუნები თავს არჩევ, ხო? აი პატარა ბავშვს ჩუქნით უფროს, შენ ამ არჩევანში ყველაფერს აქვსო. და როდესაც მიგაქვს, გინდა რომ რეაქციაც მოისმინო, მოეწონა თუ არა, ან მერე შეიტყო, თუ იმ წუთში არა, მერე მაინც და აი ბავშვსაც უნდა ვაჩვენოთ, იცით? აი გაუმახულოთ ყურადღება, რომ ყავს ესეთი წიგნის ჩუქებელი ადამიანი, სტუმარი. რომ აი რაღაც რეაქცია, საინტერესო რეაქცია ქონდეს, იმიტომ რომ წიგნი მაინც განსაკუთრებული საჩუქარია და მასაც განსაკუთრებული. კი, უხარია რა თქმა უნდა სათამაშო, ხა ჩვენ არ უნდა მოვიტყუოთ თავი, რომ არა აი ბავშვი ხა წიგნზე მეტად. მაგრამ ესეც უნდა იყოს. მაგრამ ამის მიმართ უნდა გამოუმუშაოთ, აი ქცევის ესთეტიკაზე როცა საუბრობთ, ამაზეც უნდა გამომახულოთ ყურადღება, რომ აი თუნდაც იმ ჩუქებელს მე რაღაცით გამოხატოს, ხო, მასთან თავის რეაქცია, განსაკუთრებული მადლობა მოუხადოს თუნდაც ამის და კიდევ აი კარგი ტრადიცია, აი თუნდაც აი წარწერების გაკეთება, იცით? აი ბავშვებ თუ შეიძინე წიგნის ფესტივალზე, მე მაგალითად აი უკეთებდი ხოლმე ჩემ ბავშვებს, რომ ეს წიგნი შეძენილია ამადამ წელს, აი ამადამ ფესტივალზე. ეს თითქოს უმნიშვნელო ჩანაწერია, მაგრამ საბოლოოდ აი პატარა ბავშვის ბიბლიოთეკის ისტორიის ფურცელს შეადგენს და აი კარგ მოგონებად იწერება. აი რამდენი წლიდან არის მაინც მზად ბავშვი, როგორ ფიქრობ მაკა, რომ დავიწყოთ ამაზე ზრუნვა, აი ბიბლიოთეკის შექმნაზე, თქვა ყიდვის პროცესში ჩართვაზეც? ხო, ბიბლიოთეკის შექმნა, როგორც ვთქვით, თავიდანვე იწყება. ეხლა სამწლამდე, როგორც ვთქვით, სპეციალური წიგნები, რომელიც გათვლილია დაზიანებაზე, უკვე მე როდესაც უწყებთ კითხვას, მე უნდა ისება ეს თარო, არ არის აუცილებელი იყიდო ოჯახში, არსებობს ხოლმე, ხო, შესაბამისი წიგნები და უბრალოდ გადმოუწყობთ დაუშვათ, ხო, თაროზე. მაგრამ უკვე აი 11, 12 წლიდან, 10 წლიდან უკვე დაგყავს ბავშვი საყიდლად ერთად, ხო? თუმცა აი პატარაც შეგვიძლია წავიყვანოთ, ხო, უყარს ხო ლამაზი წიგნები, ლამაზი ილუსტრაციები და ახლა ისეთ კარგი გაფორმებულია ჩვენი წიგნის მაღაზიები, რა? შეხო გამოსვლა არის და ფასარია. მაგა, ცოტა იუმორიც რა შევიტანოთ ჩვენ საუბარში და გულის ტკივილითაც რო თქვა, ახლა ფიქრობდი აი რადგან წიგნთან დამოკიდებაზე და ამ ესთეტიკაზე საუბრობთ, აი თქვა იმ სიტუაციაში და იმ გარემოში, სადაც ბავში ხედავს მაგალითად წიგნით, წიგნს როგორ ხევს თქვა უფროსი და ამით შეიძლება ღუმელი დაანთოს, ან წიგნი შეიძლება საერთოდ შეგხვდეს ისეთ ადგილას, რომ არ უნდა შეგხვდეს. კი. და რა, აი ეს ხო არ ღვევს ფსიქიკას ბავშვის, არა, რა დაინახა მოხია და აანთო ღუმელი. ხო, ან მზესუმზირას იმისთვის რო იყენებ, ხო, შესაძლებლად და ასე შემდეგ. კარგი ჭამელი, შემდეგ შლიდა ამ ამ შემთხვევაში კი უნდა ავაფაროს თვალი, უნდა გავამახვილოთ ყურადღება, რომ აი ნახე რა ცუდია, შენ გაიმეტებდი შენს კარგ წიგნს, აი დაუთხრა, რომ აი ამოხე ამ ფურცელს და ანუ აი კი უნდა გავამახვილოთ ყურადღება, რომ აი ეს არ შეიძლება დავანახოთ.
Kide vici raza fikrom, da je hamak, aj cres ram helem ništa ne lobak, ti ton baušis, anu magala sa kšiva, aj hamak, te čeme bi arari, anim helem, mare čem dišu, ne bi smagali te šemi ja otkvarom, rogur ahali sebe, nert manec, rogur culijan, იგი ვეც იგნებ თქვა ამანც აი კითხა კარტი ლიტერატურა არის შთაბეჭდილების ქვეშ შემდეგ ეს ათხოვებს შემდეგ ის ელოდება რომ სხვა სათხოვოს და ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს და რაღაცა წილად ამაში მონაწილეობთ მე მგონი მშობლები იმიტომ რომ ჩვენზეც არის დამოკიდებული სად მოხდება ჩვენი შვილი ცოდოც არის ბავში რომ არა აქვს ესეთი გარემო რომ წაკითხულ წიგზე შეუძლია ხდება სხვა სამწუხაროდ ზოგჯერ ასეთი რამ რომ წაიკითხავს ბავში წიგს და გამზიარებელი არ ყავს ვერავისთან ვერ ილაპარაკებს ამას მოიცაკაც ახლა ამის დრო არ მოაქვს რაღაც ცოდო თუმცა შეიძლება შემთხვევაში ხდება პირიქითაც, რომ მომხდარა ისე, რომ აი კითხულობს და შესთავაზებს და ბავშვს სხვას დაუწყია კითხვა და ან როგორი უხერხული უნდა იყოს მშობლისთვის, შორი რომ კითხულობს მისი ასაკისთვის შესაძლებლის ლიტერატურას და შეკითხები რომ აქვს და პასუხს რომ ვერ გასცემ. ასეთი რამ ცხდება, აი მაგალითად, აი არა მომდის თავიდან, ერთხელ ბილუსში შევდივარ მე და ჩემი ქალიშვილი და დედაშვილი გამოდიოდა. აი დედა ახალგაზრდა გოგონა იყო, ბიჭუნა, აი ესეთ ასაკში ტომსოიერის კითხვას ვეწევს. დედას ეკითხება რომ შენ ტომსოიერი წაკითხული გაქვს, არ მახსოვსო. ეს არის, ნუ ნარი ტყუილი, ვინაიდან არ შეიძლება. ტომსოიერი ყოველს ახსოვს. შესაძლოა ხა ხო, ტომსოიერი ყოველს ახსოვს და შესაძლოა ხა არ გახსოვდეს რაღაც მომენტები, მაგრამ აი ეს კლასიკური დასაწყისი ტომ პასუხი არ არის ტომ პასუხი, რაც ეს არის რაღაც, რა ვიცი, არ შეიძლება ეს ამოვარდეს ტომსოიერს რო ახსენე, ბოლოს-ბოლოს ვიზუალურად წარმოგიდგება. არ უნდა უპასუხოთ ასე. არ უნდა შეგვწყვეს, იცი? თუნდაც არ აქვს წაკითხული, შეიძლება რაღაც გარკვეული მიზეზების გამო მოხდა, რომ ბავშვობაში არ. შეიძლება ესეთ პერიოდში, მაგალითად 90-იან წლებში ცოტა იყო ესეთი პერიოდი, რომ აი რაღაც გამორჩათ, არ წაიკითხეს, ან არ ქონდა ესეთი გარემო, რომ წაიკითხა და აი ესეთ დროს არის მნიშვნელოვანი ჩართულობა, იცი? უნდა უთხრა, რომ კი როგორ არა, მაქვს წაკითხული, იმიტომ რომ აი რაღაც შენი ავტორიტეტი მაინც უნდა შენ შეიძლება გაათენო ის ხამე წაიკითხო. ხო, აი ეს უკვე მეორეა გამამართლებელი. ხო, შენ იმ ხო, თანამოზიარე უნდა გახდე. თუ არა გაქვს წაკითხული, ახლა აი ნასხაურო და შენ შულს კვალდაკვალ მიყვა ის რო არ არის სახში. წაიკითხო რაღაც და აი მე ხო იცი სად არის გაჩერებული და რაღაც ჩაუგდო თემა, აი როგორ იყო ტომი და ეგბერფინი მაგალითად გამოქვაბული. და საბავშვო ლიტერატურის კითხვა მე მგონი უკვე ზრდასრულ ასაკში გაცილებით მეტის მომცემია. მე ბოლო დროს სულ საბავშვო წიგნს ვყიდო. და ისეთ კარხასიაზე ვარ. რა შეხვდებით ერთმანეთს იმდენი მეტი სახელი მოვიგონეთ ჩემი მე ისა შევქმენი ჩემი მეგობრებისთვის თუ როგორ ქია ამას შენი საუბრები კატალოგი გაქვთ ხო ხო ჩამწერილი მაქვს და აი მაშინ ზაპაში მოხვედრილი ბიჭის ამბავი შენთვის ან ნამდვილი ოაზისი იქნება გიორგი აუცილებლად მოგძანდით ლექციაზე საკმაოდ ესე შეღავათიან ფაში იქნება ეს წიგნი აუცილებლად მაგრამ თუ არ შე 11 ლარი თუ 12 იქნება რა ვიცი ნამდვილად დღეს მე ვფიქრობ რომ თუ კი ჯორჯორველი წაკითხული გვაქვს რატომ არ უნდა გქონდეს ეს წიგნი მე მგონი პირველ რიგში ეს უნდა გქონდეს წაკითხული ჩვენ რაღაც გამოვტოვეთ რაღაც ეტაპზე ეს წიგნი უყურადღებოდ არის დაგვიბრუნა ინტელექტმა საშუალება მოგცა რომ კვლავ
გავიხსენოთ ასეთი კარგი ავტორი ყავდა და რატომაც არა. საერთაშორისო ჩვენ ჰარპერ ლიზე ვისაუბრეთ, ერთადერთი წიგნია მისი ნუმო კლავს ჯაფარას, მაგრამ სოფლიო ბესტსელერად არის აღიარებული და აი ეს ნამდვილად გადასათარგმნი წიგნია და რა ვიცი. ძალიან დიდი მადლობა, მაგა. საინტერესო იყო. საინტერესო მიმოხილვისთვის.